პირველკლასელთა რეგისტრაციის პირველი ეტაპი დასრულდა. Პირველ ეტაპზე სკოლაში რეგისტრაცია გაიარეს იმ მოსწავლეებმა, რომელთა და-ძმა სწავლობს იმავე სკოლაში, რომლის მშობლებიც სკოლის თანამშრომლები არიან და რომლის ოჯახებიდანაც ერთად ორი ან მეტი ბავშვი შედის პირველ კლასში. Ამ ეტაპზე ჭიათურის მასშტაბით სულ 143 პირველკლასელია დარეგისტრირებული. Მე ჩემი პირველი შვილი, მე 4 კლასს მთავრებს წელს, 4 წელი აქ დავდივარ და ასე რომ არჩევანი არ გამჭირვებია, რომ მეორე საჯარო სკოლაში დამერეგისტრირებია ჩემი მეორე შვილი. ეს გავაკეთე ელექტრონულად, სახლიდან გავუსვლელად დავარეგისტრირე, მიმაჩნია რომ უფრო მოსახერხებელია ელექტრონულად ბავშვების დარეგისტრირება. პირველ კლასშია პირველი ბავშვი, გადადის მეორეში ახლა და მეორე ბავშვი შედის დარეგისტრირებ მე კიდე სკოლაში რა, პირველ კლასში. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ბრძანების თანახმად, პირველკლასელთა ასაკი 6 წელზე ნაკლები არ უნდა იყოს. წელს პირველ კლასში ვბრუნდები. სულ მოუთქმელად ველოდები ახალ ნაკადს. ძალიან კარგი და მოსახერხებელია ელექტრონული სისტემა. მშობელს ძალიან უადვილებს სკოლასთან კონტაქტს. პირველ ეტაპზე დასრულდა რეგისტრაცია იმ მოსწავლეებისათვის, რომელთა და-ძმანი სწავლობდნენ ჩვენთან სკოლაში, ან პედაგოგი ყავს მშობელი. ამდენად 15 მაისიდან ველოდებით მეორე ნაკადს. მეორე ეტაპი საყოველთაო ელექტრონულ რეგისტრაციას გულისხმობს. ის 15 მაისს დაიწყო და 9 ივნისს დასრულდება. რეგისტრაცია განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ვებგვერდზე ხორციელდება. რაც შეეხება სკოლის დატვირთვას, ამაზე სკოლა აკეთებს განაცხადს ახლობით აპრილის თვეში, იმის მიხედვით საორიენტაციოდ რამდენიმე. მაგალითად, პირველი სკოლა აკეთებს 100 ბავშვზე განაცხად, მეორე საჯარო სკოლამ გააკეთა 75-ზე. მე 50-50 მოსავლეზე, ხოლო სოფლის საჯარო სკოლებმა გააკეთეს 25 მოსავლეზე. ქალაქმა ძირითადად გათვალეს 50 მოსავლეზე, სოფლის სკოლებმა 25-30 მოსავლე, მაგრამ მინიმალური არის 25 მაინც, რადგან პირველკლასელთა მაქსიმალური რაოდენობა პირველ კლასში კანონით გათვლილი არის 25 მოსავლეზე. ელექტრონულად დარეგისტრირების შემდეგი ეტაპი აუცილებელი დოკუმენტების სკოლაში მიტანა. იმ შემთხვევაში, თუ მშობელმა აუცილებელი დოკუმენტი განსაზღვრულ ვადებში ვერ წარადგინა, რეგისტრაცია ავტომატურად უქმდება. მშობელს შვილის დარეგისტრირების ბოლო შანსი მესამე ეტაპზე მიეცემა და ის 22 ივნისიდან 11 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. ელექტრონული რეგისტრაციის შემდეგ მშობლებმა აუცილებლად უნდა წარადგინონ კანონით განსაზღვრული ყველა დოკუმენტაცია საჯარო სკოლაში, რის საფუძველზედაც საჯარო სკოლის დირექტორი წერს ბრძანებას სკოლაში ჩარიცხვასთან დაკავშირებით და აისახება ასევე ელექტრონულ ბაზაში, რომ ის უკვე ჩარიცხული არის მოცემულ სკოლაში. თუ ეს არ განახორციელა მშობელმა, მაშინ ელექტრონულ ბაზაში ავტომატურად უწყდება რეგისტრაცია მოცემულ ბავშვს. გასულ სასწავლო წელს სკოლა 453-მა მე-12 კლასელმა დაამთავრა, ხოლო პირველ კლასში 341 მოსწავლე დარეგისტრირდა. წელს სკოლას 427 მე-12 კლასელი ამთავრებს. ამჟამად კი პირველკლასელთა რიცხვი მხოლოდ 143-ა. ჭიათურის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში იმედოვნებენ, რომ პირველკლასელთა რიცხვი გაიზრდება.